დღესაჭერის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხდომა გაიმართა შეხვედრაზე. მინისტრებმა გასულ და მიმდინარე წელს განხორციელებული სამუშაოები შეაჯამეს. ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით, უწყებაში სასწრაფო დახმარების მანქანების შეძენას გეგმავენ სოფლის მეურნეობის სამინისტროში კი თაფლის წარმოების ინდუსტრიის გაძლიერებას აპირებენ. კიდევ რა თემებზე ისაუბრეს დღევანდელი მთავრობის ხდომაზე ნინი ხარშელაძე მოკითხრობთ. დღეს გამართულ მთავრობის ხდომაზე აჭარის ტერიტორიაზე ნაპირსამაგრი სამუშაოების ჩატარების საკითხი განიხილეს. მთავრობის წევრთა განცხადებით აზიის განვითარების ფონდთან აღნიშნულ საკითხზე მოლაპარაკება უკვე გაიმართა. შეხვედრაზე ასევე 2013 წლის ბიუჯეტის ანგარიში წარადგინეს. დავით ბალაძის განცხადებით გასული წლის ბიუჯეტი 103%-ით შესრულდა. საუბრობდნენ, რომ ჩვენ შეგნებულად დავგეგმეთ ბიუჯეტი ნაკლები მოცულობით, რომ შემდეგ გვეამაყა გადაჭარბებით, ეს არ ყოფილა. ამას მინდა გავუსვა ხაზე 2014-12 წელს, როდესაც დაგეგმილი იყო 4 მილიონი, შესაბამისად 2013-ში დაგეგმა 126 მილიონი, მაგრამ შესრულება იყო 113 მილიონი და ეს იმაზე მეტყველებს, რომ რეგიონში გამოსწორებული არის ეკონომიკური მდგომარეობა. აჭარის ჯანდაცვის სამინისტრო მოლაპარაკებას გაეროს მოსახლეობის ფონდთან სასწრაფო დახმარების მანქანების შეძენის თაობაზე აწარმოებს. უწყებამ პირველი კვარტლისათვის გათვალისწინებული თანხა ორ თვეში უკვე დახარჯა. ჯანდაცვის მინისტრი ამის მიზეზად კარდიოქირურგიულ ოპერაციებზე, ენდოპროთეზირებასა და გადაუდებელ სამედიცინო დახმარებაზე მოთხოვნის გაზრდას ასახელებს. დღევანდელი მდგომარეობით თითქმის ამოწურულია სამი თვის თანხა, რაც მოგათვლილი, მაგრამ ეს არავითარ პრობლემას არ ქმნის. ნებისმიერი ადამიანი, ვისაც დაუდგება აუცილებლად მიიღოს ჩვენი პროგრამისა მიიღეს მოსახლეობა, ჩვენ გვაქვს იმის რესურსი, რომ თანხები მომდევნო კვარტლებიდან გადმოანაცვლოთ ამ კვარტალში და მოსახლეობამ შეუფერხებლად მიიღოს ის სერვისი, რომელსაც ვაფინანსებთ ჩვენ. სოფლის მეურნეობის მინისტრმა აქცენტი აჭარაში წარმოებული თაფლის რეალიზაციის პრობლემებსა და მისი გადაჭრის გზებზე გააკეთა. მინისტრის თქმით, უწყება თაფლის ლაბორატორიის გაძლიერებას აპირებს, რათა საერთაშორისო სტანდარტების დაკმაყოფილება გახდეს შესაძლებელი. ერთ-ერთი საკითხია მეფუტკრეობის განვითარება. იცით, რომ აქ გვაქვს სკების შემოტანა, გვაქვს სპეციალურად თაფლის გამომწური დანადგარების და რა თქმა უნდა ვფიქრობთ, გავაძლიეროთ ჩვენი ლაბორატორია, რათა შესაძლებლობა გქონდეს თაფლის სრული ანალიზი ყველა იმ პარამეტრის და მოთხოვნილების დაკმაყოფილებით, რასაც ითვალისწინებს ევროკავშირის ქვეყნები. როგორც ხდომაზე გაირკვა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელის თანამდებობიდან გადაყენების საკითხი, ამ დრომდე გაურკვეველი რჩება. თავრობის დაჯგუფებამ განაცხადა, რომ შეკითხვები ექნებოდა, უბრალოდ ჩვენ ალბათ უნდა შევეცადოთ, რომ ეს ფორმატი ურთიერთობის უფრო ინტენსიური გახდეს და შეკითხვებს ალბათ თავის დროზე დაისვას, როდესაც მძაფრია დაუშვათ რომელიღაც თემა. ასე რომ არავინ ჩემის ჩათვლით არ არის მუდმივად მისული სამინისტროში. თავრობის ხდომას მინისტრთა კაბინეტის სრული შემადგენლობა და აჭარაში არსებული სამმართველოებისა და დეპარტამენტების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ.